ჭუბაბრია, მოგესალმებით თათული. Მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში და უპასუხებთ ჩვენს შეკითხვებს. Უკვე დამდგარ უბედურ შემთხვევაში უსაფრთხოების ნორმების დარღვევის შემდეგ მომხდარ შემთხვევაზე, რამაც გამოიწვია გარდაცვალება, დარღვევები აღმოაჩინა შრომის ინსპექციამ. აი რას ხედავთ თქვენ? ვიცით რომ თქვენივე განცხადებით რომ მანამდე არ შეუმოწმებია შრომის ინსპექციას უსაფრთხოების ნორმები. უსამძიმრებთ გარდაცვლილის ოჯახს და ნამდვილად ძალიან მძიმეა იმის გაგება, რომ 2007 წლიდან დღემდე ჯამურად უკვე 51 ადამიანია დაღუპული ტყიბულში მოპოვებით საქმიანობის დროს. ჩვენ როგორც გითხარით, ვიცით რომ შრომის ინსპექციას ერთხელაც არ შეუმოწმებია შრომითი პირობების უსაფრთხოების პირობების ნორმები აქვს, არც შრომითი უფლებების ინსპექტირება მოუხდენია და იგივეა სტატისტიკა, ასე ვთქვათ, ეს ფაქტი არ იცვლება 2021-შიც. ჩვენი ანალიზი ეთმობოდა 2020 წლის ოქმებს, მაგრამ 2021-შიც მათგან არ იყო ინსპექტირებული ეს ადგილი. შესაც გარდაცვალების ფაქტი ფიქსირდება, იმ შემთხვევებში ინსპექცია ჩადის და განსხვავებული პროცედურით ამოწმებს ნაოქმებს ამ შემთხვევას, მაგრამ რაც შეეხება იმას, რომ მან დარღვევები დაუდგინოს მწარმოებელს და გამოსწორება მოსთხოვოს ან სანქცია დააკისროს, ეს ბერკეტი მას სამწუხაროდ იმის რომ ასეთი შემთხვევები არ დადგეს შემდეგ. ანუ წინასწარ შემოწმება მანამდე შეხო მოხდება, პრაქტიკაში არ გვაქვს. პრაქტიკაში არ გვაქვს და სამწუხაროდ ტყიბულს ახსოვს ესეთი შემთხვევაც, როდესაც 2018 წელს რამდენიმე თვის ინტერვალით 10 ადამიანი დაიღუპა და ამას მოჰყვა პრემიერის ინიციატივა, რომ დახურულიყო ეს საწარმო და შეფასებულიყო დამოუკიდებელი შეფასებლების, დამოუკიდებელი აუდიტების მიერ გერმანიიდან მოწვეული ექსპერტები. და დაიხურა კიდეც მაშინ. ეს საწარმო დაიხურა და დაახლოებით 1 წლის თავზე ჩვენ მივიღეთ ანგარიში, სადაც შეფასებული არც კი იყო მოპოვების პროცესში როგორია დარღვევები, მათ შეფასებისას იმუშავეს ველზე, სადაც საწარმო იყო გაჩერებული და შეძლეს მხოლოდ დათვალიერება არეალების, მაგრამ მათ დოკუმენტაციაში არ მოხდა იმის აღწერა, რომ სიტყვაზე მექანიზებული არ არის შრომა და მანუალურად ხელით შეიძლება უწევდეთ იმ ტიპის შრომის შესრულება, რაც წარსულში მექანიზებული იყო ძველ პერიოდშიც კი. ასევე მნიშვნელოვანია, რომ ამავე აუდიტის დასკვნის მიზანი იყო ის, რომ შეფასებების შემდეგ რეკომენდაციები ენახა სახელმწიფოს. ეს იყო ჯანდაცვის სამინისტროს დაკვეთით შესრულებული კვლევა და მას უნდა მოჰყოლოდა პირობების გაუმჯობესება და მხოლოდ ამის საფუძველზე საწარმოს გახსნა. ესეც არ მომხდარა. ფაქტობრივად არ არსებობს წყარო, რომელიც დაასაბუთებს როგორია პირობები თუ ის გაუმჯობეს და, მაგრამ ჩვენ ვიცით არაერთი მშრომელის შეფასება იმასთან დაკავშირებით, რომ გაუმჯობესება იყო მინიმალური და ის მთავარ რისკებს ვერ აზღვევს დღემდე. ანუ რომ შევაჯამოთ, 10 ადამიანის გარდაცვალების შემდეგ ტყიბული შახტი დაიხურა, გვახსოვს ყველას, შემდეგ არსებობდა რეკომენდაციები, რაც უნდა გამოსწორებულიყო, თუმცა ამ რეკომენდაციების გამოსწორების შესრულების გარეშე გაიქცა. ანუ არ იყო მზად, შეიძლება ითქვას. რა თქმა უნდა, და 2020 წლიდან, როდესაც უკვე პანდემიაც დაიწყო, ამ პრობლემებს თან დაერთო პანდემიის და COVID ინფექციის გავრცელება მეშახტეებს შორის და სიტყვაზე COVID ინსპექტირებაც კი არ განხორციელებულა ადგილზე, სადაც ძალიან ფართედ იყო ეს ცნობები გავრცელებული იმის შესახებ, რომ პარალიზა მოპოვებას დაემატა ფუნქციებში. და თუ ეს ასე ვთქვათ, საბაბი აქვს ინსპექციას, რომ ის გადაიყოლა, ასე ვთქვათ, COVID ინსპექტირებებმა და 98-99% მისი შემოწმებებისა ბოლო ორ წელში მოდის COVID-ზე, ერთხელ მაინც შეიძლებოდა COVID ინსპექტირება განხორციელებულიყო აქ. რა ტიპის პასუხისგებლობის დაყენების პრაქტიკა გვაქვს ამ მიმართულებით? ახლა ჩვენ ნახეთ, რომ ინსპექციამ თქვა პირდაპირ, რომ იქ იყო დარღვევები, კონკრეტული დარღვევები, არ იყო ზედამხედველი ადგილზე, გადაჭარბებული იყო ნორმები, აქ მეთანის კონცენტრაციის დასაშვები ნორმა არის ნაგულისხმები. აი რა ტიპის პასუხისგებლობა გადადგეს ახლა? იგივე 2018 წელს ხუთი პირი მიეცა პასუხისგებაში და ეს იყო გამონაკლისის შემთხვევა. საინტერესოა იმის აღნიშვნა, რომ მთელ რიგ შემთხვევებში გამოძიება არ
სრულდება, გამოძიება არ მიდის ბოლომდე და გახსნილია შემთხვევები და დღემდე მიმდინარეობს 2017 წლის მონაცემებით, მაგალითად, მხოლოდ 60%, უბრალოდ 60% შემთხვევებისა მიმდინარე იყო და არ იყო დახურული. 128 შემთხვევიდან მხოლოდ 11 იქნა სასამართლომდე ატანილი, ასე ვთქვათ, ამ გამოძიებებიდან. სამწუხარო ფაქტია ისიც, რომ მაშინაც, როდესაც გარდაცვალების ფაქტზე ხუთი პირი დააკავეს, არც ერთი მათგანი არ იყო უსაფრთხოებაზე პასუხისმგებელი თანამშრომელი და ეს იყო მენეჯმენტის რგოლი, ასე ვთქვათ. Და რასაც ჩვენ ასევე გამოვყოფთ, არის ის, რომ ამ კომპანიების იურიდიული პასუხისმგებლობის საკითხი არ დგება, ანუ შეჩერება საწარმოსი სიტყვაზე, ან რაიმე ჯარიმით სანქცირება და დაშავების შემთხვევაში 500-დან 5000 ლარამდე ჯარიმის დაკისრების პრაქტიკა არსებობს და სამწუხაროდ დაშავებაც ძალიან მასშტაბური და ხშირია, როდესაც უსაფრთხოების ნორმები არ არის გამართული. კი ბატონო, აი ქართული ოცნების ხელისუფლება მუდმივად ამბობს, რომ ჩვენ ცადეთ კანონმდებლობის გამოსწორება, დავიწყეთ, გადავდგით ამ მიმართულებით ნაბიჯები, ხდება ახლა ცალკეული შემთხვევები, რაც უნდა გამოსწორდეს და ცალკე ინდივიდუალური მიდგომა უნდა იყოს. საბოლოო ჯამში, ანუ კანონმდებლობაში არის ხარვეზები დარჩენილი, თუ მაინც პოლიტიკურ ნებამდე მიდის და რატომ? აი თქვენ როგორ უყურებთ ამას? ერთის მხრივ არასამთავრობო ორგანიზაციებმაც და კავშირთან ასოცირების დღის წესრიგმაც ძალიან დიდი შრომა გასწია იმისთვის, რომ აწეულიყო ნამდვილად საკანონმდებლო სტანდარტი შრომის უსაფრთხოებაში და ასევე გაძლიერებულიყო შრომის ინსპექციის მექანიზმი, მაგრამ არც ერთი ეს შესაძლებლობა გამოყენებული არ იქნა ამ დრომდე და მეტიც ქართული ოცნების მმართველობის დროს გაჩნდა არაფორმალური მოპოვება კარიერების გზით, როდესაც ნარდობის ხელშეკრულებით ლიცენზიანტი სხვადასხვა ღია კარიერებზე აძლევს უფლებას მისავე თანამშრომლებს მოიპოვონ და დაასაქმონ არაფორმალურად მომპოვებლები. სულ რაღაც დეკემბერში, ნოემბერში თუ დეკემბერში იყო ეს ფაქტიც, როდესაც ასევე გარდაიცვალა ორი მუშა სამუშაო მოვალეობების შესრულებისას, მაგრამ ისე, რომ იქ წესით მოპოვება არც უნდა ყოფილიყო. აქ ძალიან მნიშვნელოვანია პასუხისმგებლობების გამოკვეთა, იმიტომ რომ ტექნიკური და სამშენებლო ზედამხედველობის სამსახურს დაევალა იქ სამუშაოების შეჩერება და აღკვეთა, ასე ვთქვათ, როდესაც ლიცენზია არ არსებობდა და ვერ იმოქმედა წიაღის ეროვნულმა სააგენტომ და როდესაც შრომის ინსპექცია ვერ შედიოდა, იმიტომ რომ ეს იყო არაფორმალური დასაქმების ადგილი. ანუ მთელი რიგი ინსტიტუტები არსებობს, რომელსაც შეიძლება ეხებოდეს და უნდა აზღვევდეს არაფორმალურ დერეგულირებულ, ასე ვთქვათ, რეგულაციის მიღმა არსებულ მოპოვებას, მაგრამ ვერც ერთი ეს ვერ მუშაობს. ისევ და ისევ იმის გამოც ალბათ, რომ ძალიან დიდი ამ ფარველობა ამ კომპანიის მხრიდან ესეთი არაფორმალური მომპოვებლების მიმართ და ძალიან დიდია ალბათ ფარველობა ადგილობრივი თუ ეროვნული დონის ხელისუფლების მხრიდან, რომ არ შემოწმდნენ ეს ადგილები და არ მიეცათ პასუხისმგებლობაში მთავარი პირები. ძალიან დიდი მადლობა თათული, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. თათული ჭუბაბრია პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს, ის სოციალური სამართლიანობის ცენტრს წარმოადგენს. განვაგრძობთ გამოშვებას. ქალაქში ბევრი პრობლემა, ოპოზიციის სპექტაკლებისთვის არ